მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. საჯარო გაშლა. თქვენთან მოსულ ბედნიერებას რა უშლის ხელს, რომ სრულყოფილად, ასე ვთქვათ, განხორციელდეს თქვენთან მიმართებაში. რა უშლის ხელს თქვენთან მოსულს, თქვენს კარზე მოსულ ბედნიერებას? რა უშლის ხელს? აბა ვნახოთ. თქვენთვის გაიშლება ოქროს ტარო. ეს ულამაზესი ტარო. და ყოველგვარი სქემის გარეშე გავშლი. სპონტანურად რა შეკითხვებით წამოვა, ძირითადად აქტუალური შეკითხვები, რაც გაინტერესებთ. აი ამ შეკითხვებს დავსვავ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და ვისვისაც იქნება აი ეს ბედნიერება. შეიძლება კონკრეტულად აი ამ ადამიანებზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ვინც მომისმენს. ტარო ლადარის პრინციპით მუშაობს, ეს უკვე ვიცით, და ვინც აირჩევს ახლა აი ამ სათაურს, ამ სათაურით ამ ვიდეოს, დიდი ალბათობით, დიდი პროცენტულობით მისთვის იქნება ეს ინფორმაცია. რამდენადაც ყოველი არკანი შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. ბოლოს წარმოგიდგენთ ერთგვარ პროგრამას, რომელიც შედგება აი ამ არკანებისგან. ეს პროგრამა იქნება თქვენთვის, რომელიც მოიზიდავს თქვენ ცხოვრებაში ბედნიერებას. მოდით ვნახოთ ახლა, როგორ რა ბედნიერება გელოდებათ თქვენ, როგორი სახის და რა უშლის საერთოდ ამ ბედნიერებას ხელს. ჯერ ვნახოთ პირველ რიგში, როგორ გხედავთ თქვენ ტარო, როგორ გხედავთ თქვენ თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა ასეთია, რომ ცხოვრებაში ყველაფერი როიტყვენ, აი ყველაფერს მიაღწიეთ, ყველაფერი იგემეთ, მაგრამ რა? ამოვება. ამოვებას გრძნობთ, იცით? სიცარიელეს გრძნობთ. არ არის ის ბედნიერება, თუმცა ბედნიერი წუთები როიტყვენ გამოგიცდიათ, როგორც მატერიალური, ასევე პირად საკითხებში, მაგრამ სიცარიელეში ხართ. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. მოდით თქვენი წარსული ვნახოთ, წარსულს როგორ ხედავს. წარსული თქვენი წარსული წარსულში ადგილი ქონდა ღალატს, ზურგში მახვილის ჩაცემას, იყო დამცირებაც, იყო მოტყუებაც. მაგრამ რა არის, იცით? თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ძალიან ალალი, ძალიან ისე სუფთა პიროვნება და თქვენ ასეთი გონიათ სხვაც, როგორც თქვენ ხართ. და ის სხვამ ისარგებლა თქვენი აი ამ ხასიათით. ეს არის ხუთიანის ხმლები. აქ ჩანს ესეთი მზაგვარი პიროვნება, რომელმაც, ასე ვთქვათ, თავისი ინტერესების მიხედვით იმოქმედა თქვენ ცხოვრებაში, გიღალატათ, გისარგებლათ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მან ბოლომდე მოიგო. შეიძლება იმ წუთში მოიგო და უპირატესობა იყო მის იმ წუთში. მაგრამ ამ პიროვნებას ავიწყდება, რომ განაწყენებული ადამიანების ენერგეტიკა შეიძლება ერთ მუშტად მოხდეს მას, როგორც ბუმერანგის პრინციპით. გესმით? ბუმერანგის პრინციპი. ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ სიტუაციასთან მიმართებაში. თქვენ ყველაფერს აცნობიერებთ. ხართ ბრძენი ადამიანი, გონიერი, ჭკვიანი, თუმცა ძალიან კეთილი. შეგიძლიათ სიტუაციები მართოთ,
იცით რა არის, ვერ გეტყვით რომ თქვენ ეს არ იცოდით რომ ესეთი რამე ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ითქვას რომ ეს ხდებოდა თქვენივე ნებით. იცოდით რასაც აკეთებდით, რა სიტუაციაშიც გიხდებოდათ ცხოვრება და ამას აკეთებდით თქვენი ნებით. თითქოს შედეგი უკვე იცოდით წინასწარ. ვისთან გქონდათ საქმე, რასთან გქონდათ საქმე, რა სიტუაციაშიც იყავით. მინდა გითხრათ რომ აი შედეგს უკეთეს ალბათ არც ელოდით. და მზად იყავით კიდევაც, უბრალოდ როდის მოხდებოდა, როდის რა მოხდებოდა, აი ეს არ იცოდით. მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა. და იცით რა არის? ჩვენ მადლობა უნდა ვუთხრათ აი ასეთ ადამიანებს, ვინც ჩვენ ზურგში მახვილს გვცემენ, ხო? მახვილს. ვინაიდან ჩვენ ამ ადამიანების საშუალებით ვსწავლობთ ცხოვრებას, ჭკვიანდებით, ვრძენდებით, ვსწავლობთ ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმას. დიდი მადლობა მათ, დიდი მადლობა. ღმერთმა ხელი მოუმართოთ, ღმერთმა ძალიან კარგად იცის ყველას, როგორ გადაუხადოს თავისი სამაგიერო. თქვენ ნუ ეცდებით შურისიებას, თქვენ არ გინდათ, ნუ შეიწუხებთ მაგაზე თავს. რაც უფრო არ იფიქრებთ შურისიებაზე, მით უფრო ძაფრად გადაეხდება სამაგიერო ასეთ პიროვნებებს სამყაროდან, ასე რომ თქვენ დამშვიდდით. ნუ ჩქარობთ, დაელოდეთ მოვლენებს, ნუ იფიქრებთ საერთოდ ამაზე, გააგრძელეთ თქვენი გზა. თქვენ მიღებული გაქვთ უკვე ძალიან ძალიან ჭკვიანური გაკვეთილი, ძალიან ძვირფასი გაკვეთილი, თუმცა ზარალის ფასად, თქვენი ზარალის ფასად, შეიძლება ფიზიკური და ფინანსური და ემოციური და მორალური ზარალის ფასად, მაგრამ თქვენ ამ ყველაფერმა ხომ გაგაძლიერათ, ხო? რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. ეს არის სიბრძნე, ეს არის აქსიომა. თქვენ ხართ გაძლიერებული ამ სიტუაციიდან. აი ნახეთ, ქალბატონი, რომელიც სიტუაციას თავის ჭკუაზე მართავს. თქვენ უკვე იმხელა სიბრძნე შეგძინათ ამ ამბავმა, იმხელა სიბრძნე, რომ ამის მერე ვინ უნდა იყოს და რა უნდა იყოს, რომ თქვენ მოტყუდეთ. ეხლა ჩვენ ვნახოთ, მე მაინტერესებს, საიდან მოდის ბედნიერება? საიდან მოდის ბედნიერება და რა ინტენსივობით? საიდან მოდის ბედნიერება? აბა ვნახოთ. ჩანს თქვენი განმარტოება, ანუ საკუთარი თავის შეცნობა. საკუთარი თავის შეცნობა თქვენ დაგეხმარებათ სულიერ სიმშვიდეში, სულიერ სიმშვიდის აი გაწონასწორებულობაში. შეიძლება მედიტაციასაც მიმართავთ, შეიძლება იცით ეს ტექნიკა, ლოცვებს მიმართავთ. თქვენ ახდენთ გადაფასებას თქვენ ცხოვრებაში. როგორ მოიქეცით, რანაირად მოიქეცით ამა თუ იმ სიტუაციაში, რა მოხდა ეს, რა მოხდა თქვენს თავს ბოლოს და ბოლოს, აი ამ ყველაფერს უფიქრდებით. ეძებთ გზებს, გამოსავალს, რა თქმა უნდა ჭკვიანურ გზებს. აქ თქვენ ჩანხართ მონეტების, როგორც მონეტების დედოფალი, უფრო ფინანსურად ძლიერი ქალბატონი, ვიდრე პირადულად ბედნიერი ადამიანი. პირადში თქვენ ცხოვრებაში ჩანს მამაკაცი, რომელიც ცოტა არ იყოს, უფრო საყვარლის სტატუსით არის ეს მამაკაცი. ნახოთ აბა რა ბედნიერება მოდის აი ამ მამაკაცისგან. პიროვნება, რომელიც თქვენ გაკვირდებათ, იცით რა არის? ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში შემოსულია როგორც საყვარელი, მაგრამ შეიძლება არც გქონდეთ ურთიერთობა, უბრალოდ მას აქვს ესეთი განწყობა, ესე არის ახლა ამჯერად ამ ეტაპზე თქვენს მიმართ. ესეა განწყობილი, მოსწონხათ როგორც ქალი. ნახოთ ახლა მისი ზრახვები როგორ შეიცვლება სამომავლოდ. საინტერესოა, ხო? მისი ზრახვები როგორ შეიცვლება სამომავლოდ. თქვენი გრძნობები ჩანს აქ და თქვენი
იცით როგორი სიტუაცია, ჩიხური სიტუაცია, როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან? ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან მიმართებაში? არ არის გამორიცხული, რომ უკვე გრძნობები არის აქ. გრძნობები, იმიტომ რომ ეს პიროვნება თვითონ ძალიან ქარიზმატული პიროვნება ჩანს. რომელი საყვარელი მამაკაცი არ არის ქარიზმატული. ასევე ქალებიც. ვნახოთ აბა. კონფლიქტური სიტუაცია თქვენ შორის, მაგრამ ეს კონფლიქტი ისეთია, რომ საჭიროებს დიალოგის გზით გადაწყვეტას. დიალოგის გზით. აი ნახეთ, მსუბუქი კონფლიქტი. თქვენი წინადადება ამ პიროვნებასთან, რომ გინდათ გასერიოზულება ურთიერთობის, გინდათ ერთად ცხოვრება სერიოზულად, ერთჯერ ქვეშ. აბა ვნახოთ შედეგი. როგორი რეაქცია ექნება? როგორი რეაქცია ექნება? თქვენ წარმოიდგინეთ, რეაქცია ექნება, როგორი იცით, საიმედო იქნება თქვენი ურთიერთობა, იქნება თქვენი დაოჯახება, მაგრამ არა მოკლე დროში. რაღაცა დრო უნდა გავიდეს. ეს პიროვნება არ არის ჯერ მზად. ეს პიროვნება არ არის მომზადებული, აი ამ მომწიფებული, აი ამ ურთიერთობაში. გესმით? შეიძლება სათანადოდ არც იცნობთ ერთმანეთს. თუ თქვენ არ გეჩქარებათ, მაშინ დაელოდეთ მისი გრძნობების უფრო მეტად გასერიოზულებას. და რამდენად გასერიოზულდება, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. თქვენს გონიერებაზე, თქვენს ჭკუაგონებაზე. ჭკვიანი ქალები მამაკაცებს მოსწონთ. ოღონდ სერიოზული ურთიერთობისთვის. რაც უფრო ფუქსავატი არის ქალი, ის უფრო გასართობად უნდა კაცს, ხო, ბუნებრივია. ამიტომ თქვენი ჭკუი, თქვენი გონები, თქვენი სიკეთით, თქვენი სიყვარულით დაგაფასებთ ეს პიროვნება. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ ესე ჩანს, აქ არის ესეთი პერსპექტივა, რომ ამ პიროვნებამ, რომელიც თქვენ ძალიან მოგწონთ, ძალიან და გრძნობები გაქვთ მის მიმართ, აი ეს მისი გრძნობები, ერთი წამით მირეკავს ვიღაც. ხო, ეს მისი გრძნობები გადაიზარდოს სერიოზულ გრძნობებში, სერიოზულ, სულიერ გრძნობებში. გესმით? არა ხორციელ გრძნობებში, არამედ სულიერ გრძნობებში რომ გადაინაცვლოს. და ის შემდეგ უკვე მოხდება ოჯახ, შემდეგ ამას მოყვება უკვე დაოჯახებაზე ფიქრიც. ეს არგანი არის ამისი თქმის უფლებას მაძლევს, ეს არგანი, რომ ესეთი რაღაცა პერსპექტივაში გაქვთ თქვენ. მიზნის მიღწევა. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. აბა ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს, რამდენად ახლოს არის ეს მოვლენა. რამდენად ახლოს არის ეს მოვლენა, თქვენი დაოჯახება, აი ამ კონკრეტულ პიროვნებაზე. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. თქვენთან მოსულ ბედნიერებას რა უშლის ხელს? რა უშლის ხელს? არც არაფერი არ უშლის ხელს. უბრალოდ ამ პიროვნებაში არის რაღაცა ისეთი გრძნობები, რომელიც ჯერ სულიერად არ განვითარებულა. სულს არ უგრძნია ჯერ ეს გრძნობა, გესმით? თქვენთან მიმართებაში. ეს პიროვნება თქვენ კარგად არ გიცნობთ. კარგად რომ გაგიცნობთ თქვენი სიბზნით, თქვენი სულიერი სილამაზით, აი მერე უკვე ის სხვანაირად იფიქრებს. აბა ვნახოთ. ვნახოთ ახლა თქვენთან მოსულ ბედნიერებას რა უშლის ხელს. რამდენად ახლოს არის ეს ბედნიერება თქვენთან? რამდენად ახლოს არის ეს ბედნიერება თქვენთან? პერსპექტივა ნამდვილად არის, ნამდვილად, რომ თქვენ გაიმარჯვოთ ამ ურთიერთობაში. მაგრამ ეს არ იქნება, როგორც გითხარით დღეს და ხვალ, ეს არ იქნება არც ერთ კვირაში და არც ორ კვირაში. შეიძლება არც ერთ თვეში და არც ორ თვეში. რაღაცა პერიოდი მიეცით ამ მამაკაცს. რაღაცა პერიოდი. უბრალოდ ჩემი რჩევა არის ასეთი, რომ დაიფასოთ თავი, აეჭვიანეთ, საინტერესო გახდით მისთვის. საინტერესო. წაკითხულ წიგნს ადვილად ხურავენ და ადვილად შეიძლება აღმოჩნდეს თაროზე. ასევე ადამიანიც. ნუ მისცემთ საშუალებას, რომ თქვენ ბოლომდე წაკიკითხოთ. თქვენთვის დაიტოვეთ რაღაცა საიდუმლო, ამოუცნობი, იდუმალი.
დაიტოვეთ, რომ ყოველთვის ეჭვიანობდეს ეს პიროვნება თქვენზე და იყოთ მისთვის ძვირფასი და გრძნობდეს, რომ თქვენი დაკარგვით ის მნიშვნელოვან ძალიან ძვირფას ადამიანს დაკარგავს. გესმით, აი ეს უნდა იგრძნოს. და ვნახოთ აბა საბოლოოდ ახლა მისი გრძნობები მაინტერესებს მე თქვენთან მიმართებაში. ნახოთ მისი გრძნობები თქვენთან მიმართებაში. როგორი გრძნობები შეიძლება განვითარდეს. დროთა განმავლობაში. ჯერ ხორციელ დონეზე რომ მოსწონხართ და უყვარხართ ეს ჩანს. მაგრამ ჩვენ გვინდა ოჯახის შექმნისთვის უფრო მეტი, ხო ხდებით? ოჯახის შექმნისთვის გვინდა უფრო მეტი. ამოცურდა აქ ორი არკანი. აბა ვნახოთ. დიდება უფალს შეხედეთ მარტო. ამ პიროვნებს, ნუ რასი ამხედრებული, წითელ რასი ამხედრებული რაინდი. თავის ისეთი ენერგეტიკით, თავისი სურვილით, თავიდან ბოლომდე ენერგია, ცეცხლოვანი ენერგია. და ნახეთ, დამოვიდა ეს არკანი, 10-იანის მონეტები. მე მგონი ხედავ თქვენ, რაც ხატია, აი აქ რაც არის გამოსახული, ხედავთ? ფოტოს გადავუღებ და ბოლოს ფონად დავადებ აი ამ არგანს. ორი ადამიანის ურთიერთობა. ეს არის უძვირფასესი არკანი. უძვირფასესი. დაბალ არკანებში არის ყველაზე მაღალი, 10-იანი მონეტები. აქ არის გამართლება, როგორც პირად ურთიერთობაში, ოჯახის შექმნაში, ფინანსურ საქმიანობაში, კარიერაში, ბიზნესში, მემკვიდრეობით ქონების მიღებაში. აი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამოვიდა. ანუ თქვენთან მოსულ ბედნიერებას რა უშლის ხელს? უშლის ხელს ერთადერთი რაღაცა და ეს არის ამ პიროვნების პრობლემა, რომელიც კარგად არ გიცნობთ, მიეცით დრო, რომ კარგად გაგიცნოთ და თქვენც ეცადეთ, რომ ამ პიროვნებამ კარგი მხრიდან გაგიცნოთ. გესმით, აი ეს კარგი მხარეები უნდა იყოს მისთვის ძალიან ძვირფასი. თქვენ უნდა იქცეთ ამ პიროვნებისთვის ძვირფასი, რომ მან იგრძნოს, რომ თქვენი დაკარგვით მას ძალიან ბევრი რამე დააკლდება. აეჭვიანეთ, ბოლომდე არ შეგიყვარდეთ, არ შეიყვაროთ და საერთოდ ზოგადად არ შეიყვაროთ, ხალხო, მამაკაცებო და ქალბატონებო, ბოლომდე არ შეიყვაროთ რა, აი დაიტოვეთ თქვენთვის სამოძრაო, რაღაცა გონების სამოძრაო დაიტოვეთ, უკან დასახელი გზა, ტვინში, რაღაცა სივრცე დაიტოვეთ. არ შეიძლება ასე, რომ აი ძალიან, ძალიან უყარდებათ ადამიანებს, მერე იტანჯებიან. როცა იტოვებს ასე სამოძრაოს, გონების სამოძრაოს სივრცეს ადამიანი, ხო? ის უკვე აცნობიერებს ყველაფერს, იქ ხედავს პარტნიორის მინუსებს, პლიუსებს, ყველაფერს აცნობიერებს. და როცა ყურებამდეა შეყარებული ადამიანი, ის უკვე დაბრმავებულია, ვეღარ ხედავს ვერაფერს. აი ამ დროს არის, რომ საბედისერო შეცდომებს უშვებენ, ქალებიც და მამაკაცებიც. აი ასეთი ორი არკანი ამოვიდა, შეიძლება ითქვას შედგა პროგრამა ამ ძვირფასი დასტით, ოქროს დასტით. მოგეწოდათ, გაწოდებთ თქვენ აი ამ პროგრამას თქვენი მომავალი ბედნიერებისთვის, ბედნიერება რომელიც კარზე მოგდგომიათ. აი ეს არის. არიჩქაროთ, ოღონდაც არიჩქაროთ, იარეთ ნელა, თუ როგორ არის? იჩქარეთ ნელა. აი ესე, იჩქარეთ ნელა, გონივრულად გადადგით ნაბიჯები. აი ესე. და თან ვიზუალიზაციაც მიაყოლეთ. ვიზუალიზაციის პრინციპზე ჩვენ ვისაუბრეთ წინა ვიდეოში და შეგიძლიათ მოусმინოთ. ეხლა აღარ გავიმეორებ. მინდა მადლობა მოგახსენოთ ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. დიდი მადლობა ამისთვის. და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ვისაუბროთ, ვისაუბროთ ტაროსთან. ეს იქნება უბრალოდ საუბარი ტაროსთან. აი ასე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.